ჯანდაცვის სფერო იმაზე სწრაფად ვითარდება, ვიდრე ფიქრობთ. მზად ხართ ამ ცვლილებებისთვის? მომდევნო 5 წელში პაციენტებს ბევრად მეტი მოლოდინი ექნებათ, ვიდრე მხოლოდ მკურნალობაა. ისინი მოითხოვენ კიდევ უფრო მეტ ინოვაციას, კომფორტს და პერსონალიზებულ მიდგომას. შეგვიძლია გამოვყოთ სამი მთავარი ტენდენცია. პირველი, ტელემედიცინა. დისტანციური მონიტორინგი და ვირტუალური კონსულტაციები გახდება ყოველდღიურობა. კლინიკები, რომლებიც ამას დროულად დანერგავენ, უფრო ხელმისაწვდომები გახდებიან პაციენტებისთვის. მეორე, ციფრული გამოცდილება. ონლაინ ჩაწერა, ელექტრონული ბარათები, პაციენტის აპლიკაციები. ეს პროცესი გაამარტივებს და გაზრდის კომფორტს. მესამე, ინდივიდუალური მიდგომა. პაციენტები აღარ დაკმაყოფილდებიან სტანდარტული მომსახურებით. მათ უკვე სურთ გეგმა, რომელიც მხოლოდ მათზეა მორგებული. მომავალი ეკუთვნის კლინიკებს, ვინც მზადაა ცვლილებებისთვის. დაიწყეთ დღესვე, ჩვენ დაგეხმარებით გახდეთ ლიდერი ხვალინდელ ბაზარზე.